ათა. 9 მიასები. 9 მიასები. გაგა, რო შეხვდა რატო არ თვლი? ჩუმად გინდა შეავსო ბარათი ჩვენ არ გავიგოთ? 729 მიათასები. 729 მიათასები. თქვით ვისაც გაქვთ, იმიტომ რომ მერე ჩვენ ვერ მივხვდებით ვინ არის ჩვენი კონკურენტი. 69 მიასები. 67-ია. 67 მიასები. 67 მიასები. მე მაქვს მას. მეც მაქვს. აბა ბარათი სწორად წავიკითხოთ, შეცდომაში არ შევიყვანოთ ერთმანეთი. 415 მიათასები. მე მაქვს მას. მე მაქვს. მეც მაქვს. 13 მიასები. 13 მიასები. მე მაქვს. მეც მაქვს. ვინმე ხომ არ არის ისე, რომ მხოლოდ ერთი ციფრით არის? არა, მე ორი მაქვს. 7 მიასები. 7 მიასები. მე მაქვს მას. რა კარგად მოურიე დანი, შენი ციფრები სულ არ ამოდის. კარგი, კარგი. 6 მიათასები. 6 მიათასები. მე მაქვს. ამოდი. 9 მიათასები. მე მაქვს. 9 მიათასები. კიდევ? 1 მეოთხედი. 1 მეოთხედი. ვის აქვს? 1 მეოთხედი. ნატო, რატო არ ამბობ? მაქვსო უნდა თქვა, იმიტომ რომ დანისაც, ნატოსაც. ელენე, შენთან 1 მეოთხედი, აბა ვნახოთ. გადახაზე მერე რას უცდი? 3 მიათასი. მე მაქვს მას, მე მაქვს. მეც მაქვს. არავინ არ არის ისე, რომ ერთი ორი ციფრი დარჩა დარჩა. მას. ორი დარჩა. თეკლა ვერ. მეც. 15 მიასები. 15 მიასები. მე მაქვს. მაქვს. ოთხი დარჩა. ანას ორი ციფრი დარჩა უკვე. მეც ორი. მე სამი. 1 მეხუთედი. 1 მეხუთედი. არა. მას შვიდი მიათასები. სვეტი და სტრიქონი შევსით. 7 მიათასები. მაქვს. მეც მაქვს. მას ორი დარჩა შესაძლებელი. 7 მიათასები. სამი დარჩა. სამი მეოთხედი. მე მაქვს. სამი მეოთხედი. აბა ვის დარჩა ერთი მხოლოდ შესავსები ერთი? ანა უკვე შეიძლება გამარჯვებულიც გახდეს. ოთხი მეათედი. მაქვს. ორი დამრჩა. ორი დარჩა. მეც მაქვს მას ერთი დარჩა. ორი მეც მაქვს. ახლა ჩემ თავზე ავიღებ, ჩემს თავზე ავიღებ გამარჯვებულის გამოვლენას, იმიტომ რომ უკვე გაიძაბა სიტუაცია. აბა ვნახოთ, ვინ შეიძლება გახდეს დღევანდელი თამაშის გამარჯვებული. მაქვს. მეც მაქვს. ერთი მეათასები. მე მაქვს. ანა გახდა დღევანდელი ლოტოს გამარჯვებული. აბა ანა გვაჩვენე. ანას ხომ არ შეეშალა ნეტა რამე, არ გადავამოწმოთ ბავშვებო? აბა ანა წაგვიკითხავს მის რიცხვებს და ვნახეთ აბა თქვენს ბარათებშიც ხომ არ არის რომელიმე გადაუხაზავი? 0.3. 0.3. მე მაქვს. დიახ. 0.99 მიათასები. მე მაქვს. 99 მეათასედი იყო. 0.75 მიასედი. 75 მეასედი ვის ქონდა? იყო. დიახ. 0.6 მეათასედი. 6 მეათასედი ვის ქონდა? მე არ. არავის? აბა ერთი წუთი უცბად გადავავლო თვალი. შევამოწმოთ. ეგრეც კი არ გენდობით ანა. ყოფილა. შემდეგი. 0.13. მე მაქვს. მე მაქვს. ყოფილა. 0.67. მე მაქვს. ყოფილა. ანამ დამსახურებულად მოიპოვა გამარჯვება ათწილადების ლოტოში. ეს არის ლოტოს წესი. კარგით ბავშვებო, დამთავრდა ეს ჩვენი.